მეც მათ შორის თქვენთან ერთად მაქვს შესაძლებლობა რომ პროლოგს რომ მათ ერთად მოუყარა თავი. ჩემთვის პატივია მასშტაბით ამაყობს მიღწეული შედეგების გამო. საქართველოში მაგასაკეთებთან იუესის მოადგილემ ამაყობ რომ მოწვევის პარლამენტის წევრი ვიყავი რომელმაც შეძლო და გამოვიდა შედოფიდან რომელზეც ძალიან ჩემთვის პატივია მათ ის მოადგილემ მეგონი დაბაში ყველამიც ალბათ ძალიან საინტერესო იქნება. ალბათ ქეთევან მესხიშვილი ეს პირველი ღონისძიება არ არის, სადაც შესაძლებლობა გქონია რომ ერთად გვესაუბრა ქალთა გაძლიერების თემებზე და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის და ასევე მთლიანად საბჭოს მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ამ მიმართულებით. ძალიან დიდ მადლობას ვუხდი პროლოგის პროექტს, რომელმაც შესაძლებლობა მომცა რომ ამ ღონისძიებაში მონაწილეობა მიმეღო. ამ პროექტთან მე საკმაოდ დიდი დრო მაკავშირებს უკვე როგორც პარლამენტიდან თანამშრომლობის კუთხით და ასევე სხვადასხვა ასე ვთქვათ ფორმით და სხვადასხვა დროს თანამშრომლობის და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ ძალიან მნიშვნელოვანი საქმისთვის, რომელსაც ისინი ჩვენი ქვეყნისთვის აკეთებენ. მე წარმოვადგენ საქართველოს პარლამენტს, ვარ პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე, ასევე ვარ საქართველოს პარლამენტში გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარე და ეს ერთ-ერთი ძირითადი და ძალიან საინტერესო ნაწილი არის ჩემი და სხვა კოლეგების გენდერული საბჭოს წევრების მუშაობის მეცხრე მოწვევის პარლამენტში. სამწუხაროდ ქალების რაოდენობა პოლიტიკაში განსაკუთრებით გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე არის ძალიან დაბალი ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ გვყავს მხოლოდ 15% ქალი, კიდევ უფრო ნაკლები არის სამწუხაროდ ადგილობრივი თვითმმართველობების დონეზე და ეს ძალიან გვაწუხებს. არა მხოლოდ იმიტომ, რომ მოსახლეობის ნახევარზე მეტი არიან ქალები და შესაბამისად მათი წარმომადგენლობა ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების დროს უნდა იყოს უზრუნველყოფილი. არამედ იმიტომაც, რომ უფრო მეტად იმიტომ, რომ პოლიტიკა არის სხვანაირი, როდესაც ქალები და კაცები არიან წარმოდგენილი თანაბრად. და ეს არ არის ვარაუდები, ეს არის მტკიცებულებებზე დაფუძნებული მსჯელობა, რომელიც აქვს დამტკიცებული ძალიან ბევრ ქვეყანას სხვადასხვა კვლევებით. ქალები ერთის მხრივ ბევრად უფრო კეთილსინდისიერად იქცევიან პოლიტიკაში. ნაკლებად ეხვევიან კორუფციაში, ნაკლებად ეხვევიან კლანურობაში, ნაკლებად ეხვევიან არაჯანსაღ პროცესებში, რომელიც დამაზიანებელი არის ქვეყნისთვის, პროცესისთვის და რომელიც ხშირად როგორი პროცესებიც ხშირად ძალიან უხერხულს ხდის ხოლმე პოლიტიკურ პროცესს და ესეთი ტერმინიც კი არსებობს, რომ პოლიტიკა ბინძურია და შესაბამისად მასში სუფთა ადამიანებს გარევა არ უნდათ. და ეს იმიჯი პოლიტიკის მე მგონი რომ ძალიან დიდწილად შეიცვლებოდა მოსახლეობის ნახევარს რომ ქონდეს შესაძლებლობა რომ თანაბრად იყოს წარმოდგენილი, იმიტომ რომ ყველაფერი ამტკიცებს რომ სადაც თანასწორობა არის, იქ არსებობს უფრო მეტი ეფექტურობაც, უკეთესი იდეებიც, უფრო კეთილსინდისიერი საქმიანობაც და რაც მთავარია, არ შეიძლება ქვეყნის ბედის გადაწყვეტის დროს ისეთი საკითხები, რომლებიც ყველაზე მეტად ქალებს ეხებათ და რომლებსაც გვინდა არ გვინდა ქალებს გვიწევს უფრო მეტად რომ შეხება გქონდეს მაგალითად შვილების სკოლასთან, შვილების ჯანდაცვასთან, სხვადასხვა სოციალურ თემებთან, ჩვენზე გადადის ეს პასუხისმგებლობა, მაგრამ ამ ყველაფერზე გადაწყვეტილებას სხვები იღებენ, ვისაც ძალიან ნაკლები შეხება აქვს, ბევრად უფრო ნაკლები შეხება აქვს და ბევრად უფრო ნაკლებად აღიქომს სიმწვავეს ამ პრობლემების და ძალიან ბევრი ქვეყნის გამოცდილება აჩვენებს იმას, რომ როგორც კი მაგიდასთან ჩდებიან ქალები, მაშინვე ჩდება ახალი თემები, როგორიც არის ძირითადად სწორედ ის თემები ზუსტად, რაც ყოველდღიურობაში ქვეყანას აწუხებს და ოჯახებს აწუხებთ. ჯანდაცვა, სოციალური უფლებები, თანასწორობა, განათლება და ასე შემდეგ. და ჩვენ ზუსტად ეს პრობლემები გვაქვს, ჩვენ ქვეყანას ზუსტად ეს პრობლემები გვაქვს და შესაბამისად ამ პრობლემების გადაჭრა ისე რომ მოსახლეობის ნახევარი წარმოდგენილი არ იყოს ამ ყველაფერში, ბუნებრივია რომ პროცესის ისტორიას და სიჯანსაღებს აზიანებს და აზარალებს. ეს ღონისძიება, დღევანდელი ღონისძიება ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ის ცოტა ატიპიურია, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სექტორიდან
ანუ მიზანი მთავარი არის ის, რომ ახალისება და ინსპირირება მოახდინოს ადამიანების. ასეთი ინსპირაცია ჩვენ ნამდვილად გვჭირდება თითოეულ ჩვენთაგანს, იმიტომ რომ განსაკუთრებით გოგონებს, ქალებს, რომლებიც ის უამრავ ბარიერს ხვდებიან, უსამართლო ბარიერს ხვდებიან თავიანთ კარიერულ გზაზე და ხშირად ისე რომ ვერც ვაცნობიერებთ ამ ყველაფერს და მე ჩემი გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, მე მაგალითად პირველად გენდერული სტერეოტიპების სიმწვავეს, დაბრკოლებებს, რომლებსაც ცხოვრებაში ვხვდებოდი, ეს ყველაფერი პირველად გავაცნობიერე ძალიან დიდ ასაკში, მაშინ როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში წავედი სასწავლებლად და მაშინ როდესაც ძალიან ბევრს ლაპარაკობდნენ სხვა ქალები იმაზე, რა პრობლემები ხვდებათ, რომ მათ აჩუმებენ, როცა ლაპარაკს იწყებენ, რომ მათ ნათქვამ იდეებს ითვისებენ სხვები და არქმევენ თავიანთ სახელს. რომ მათ არ აძლევენ შესაძლებლობას, რომ ისხდნენ იმ მაგიდებთან, სადაც ეს გადაწყვეტილებები მიიღება, მიუხედავად იმისა, რომ ისინი აკეთებენ მთელ საქმეს. და ასე შემდეგ, ასეთი უამრავი მაგალითი და ზუსტად მაშინ მივაქციე ყველაზე მწვავედ სრული სიმძაფრით, ასე ვთქვათ, მაშინ აღვიქვი ის ბარიერები, რომლებიც არსებობს და რომლებიცაც ძალიან ხშირად ჩვენ ქვეყანაში ვერც ქალები და ვერც კაცები ვერ აცნობიერებენ, მაგრამ სამაგიეროდ შედეგებიდან ჩანს ძალიან კარგად. მე ახლა დიდ ხანს აღარ გავაგრძელებ, უბრალოდ გეტყვით, რომ გენდერული თანასწორობის საბჭო პარლამენტში ძალიან მონდომებულია, ძალიან აქტიურია, ცდილობს, რომ რაც შეიძლება ერთი მოწვევის ფარგლებში რომ გაკეთდეს ყველაფერი და რაც შეიძლება რომ საკანონმდებლო ორგანოდან გაკეთდეს და ბევრი რამის გაკეთება შეიძლება. შეიძლება უკეთესი კანონმდებლობის მიღება, შეიძლება მთავრობის ახალისება, რომ უფრო ეფექტური ნაბიჯები გადადგას და რაც მთავარია, შეიძლება საუბარი ამ ყველაფერზე და შეიძლება საზოგადოების ინფორმირება, გოგონებისთვის სტიმულის და ინსპირაციის მიცემა. ქალებისთვის იმ განცდის გაჩენა, რომ მარტო არ არიან და მათ გვერდით არიან ადამიანები, რომლებიც მათ ხელს შეუწყობენ, დაიცავენ თუ ისინი ხვდებიან მაგალითად შევიწროების ან ძალადობის მსხვერპლი. და ზოგჯერ სიტყვა უფრო ძლიერი არის ხოლმე, ვიდრე ნებისმიერი საქმე და მე მგონი, რომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ამ თემაზე საუბარი საქმეა, იმიტომ რომ პირველ რიგში ცნობიერების ამაღლება და სწორი დამოკიდებულებების გაჩენა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მით უმეტეს ჩვენ ამაყად ვამბობთ, რომ იმ ქვეყანას წარმოვადგენთ, რომელსაც 100 წლის წინ არათუ ქალებისთვის უფლებები ჰქონდა გარანტირებული, არამედ ქალები პარლამენტში ყავდა და ისინი ძალიან შთამბეჭდავები იყვნენ. და ყველა მათგანმა ამის გამო სიცოცხლე გაწირა და მოუწია თავის სიცოცხლის გაწირვა, სწორედ იმის გამო, სიცოცხლესთან გამომშვიდობება იმის გამო, რომ ისინი ამ პროცესში აქტიურები იყვნენ. ამიტომ ჩვენ ქვეყანას აქვს საფუძველი, რითიც შეუძლია იამაყოს, მაგრამ ასევე აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, რომელსაც თვალებში უნდა შევხედოთ, პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ ამ პრობლემებზე და თუ აღიარებთ მათ არსებობას, ძალიან მარტივად გამოჩნდება მათი გადაჭრის გზებიც. ეს არის ის როლი, რასაც ჩვენ ვხედავთ, როგორც ჩვენს ფუნქციას საქართველოს პარლამენტში. ამისთვის უკვე ძალიან ბევრი საინტერესო პროცესი გვაქვს წაყვანილი, ძალიან აქტიური არის საბჭო და ეხლა ვართ შუაგულში ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებების, რომელიც ეხება სექსუალურ შევიწროვებას, რაც ცოტა ხნის წინ ტაბუირებული თემა იყო, რომელზეც ცოტა ხნის წინ არავინ არ საუბრობდა. შუქი ჩაგვიქრა. მე მგონი ქალებს გვებძვიან. აინთო, დიდი მადლობა. და არც როგორც გითხარით, აი ამ ძალიან საინტერესო პროცესში, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ, რომელზეც სულ ცოტა ხნის წინ არავინ საუბრობდა, არავინ აღიარებდა იმას, რომ სექსუალური შევიწროება როგორც პრობლემა არსებობს, მაგრამ სულ ახლახანს პარლამენტმა კომიტეტების დონეზე მხარი დაუჭირა ცვლილებებს, სულ მალე ჩვენ ველოდებით, რომ მომავალ კვირას უკვე პლენარულ სხდომაზეც მოხდება მხარდამჭერა. ვაკონტროლებთ სიტუაციას. მადლობა. მადლობა. და შესაბამისად, რომ დავასრულოთ ჩემი საუბარი, აშკარად დროა. ბევრი ნიშანი მივიღე. დასასრულს ვიდრე მე კიდევ მექნება შესაძლებლობა, რომ მიკროფონი ხელში ჩავიგდო და ამ თემებზე ვისაუბრო, იმიტომ რომ მოდერაციას გავაკეთებ შემდეგი პანელის. მაგრამ დასასრულს, ასე ვთქვათ, შესავალი სიტყვის სახით, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ როგორც პარლამენტის წევრები, როგორც გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრები,
ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ის ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, აისახებოდეს ადამიანების ცხოვრებაზე, აისახებოდეს ქალების ცხოვრებაზე და პირველ რიგში აისახებოდეს იმდაგვარად, რომ მათი მობილიზება მოხდეს ამ პრობლემების მოსაგვარებლად. ვერავინ ვერ მოუგვარებს ქალებს ამ პრობლემებს და ვერავინ ვერ დაუმარცხებს სტერეოტიპებს, თუ არ დავინახეთ ეს სტერეოტიპები პირველ რიგში სრულფასოვნად, როგორც კი დავინახავთ, მაშინვე დააღვიქვამთ, ბევრად უფრო მარტივი ხდება ხოლმე მათთან გამკლავება. ზოგჯერ არც ისე მარტივი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნახევარი საქმე არის აღქმა პრობლემების, რომელიც ჩვენს წინაშე არსებობს. It's a great honor for me to be here and to be able to share the opening of this get-together with my good friend Tamar Chugashvili, one of Georgia's political leaders for whom I have the most respect. I want to thank the Gender Equality Council, also the U.S. Agency for International Development's PROLoG program for organizing this and for including me in it. For more than 3 decades, Americans have been commemorating Women's History Month, the month of March. It's an occasion to share histories of successful women who have overcome challenges, sometimes harassment, who have pushed through the glass ceilings we have in America or fought for their rights. Women who have made a mark on America's social and political life, in our economic development, and in science and technological advancement. These histories, these kinds of histories, and yours, counter sexism, open minds about what's possible for young people, provide role models, as I know many of you do every day. I like in these kinds of things to relate a little bit of my personal life to the subject at hand. When I began at the State Department in 1978, there were very few women in leadership positions. And there was a reason for that. Until just a few years earlier, if a Foreign Service woman got married, she had to resign. Married women were not allowed. A court finally threw out that ridiculous policy. It was unfair, it disempowered, it disrespected half of our population, and its end created opportunities and enriched my country. And so later in my career, I worked directly for 2 of the 3 strong women who served as Secretary of State. Representative of, I think, a sea change in America that's taken place over the course of my professional lifetime. Americans and people throughout the world have come to realize that increasing the advancement, the equal advancement of the female half of our population is not only fair, but vital for our future. Women now occupy in America nearly every profession. And I was struck by a story I read in the New York Times just yesterday about women in the United States Marine Corps, where equality is word number 1. Women joining our Marine Corps, they make up about 8%. It's not large, but it's up from where it was. Women get a somewhat easier initial physical fitness test than men, but from that point on, the treatment is nearly identical. As a commander put it, when I say identical, males get haircuts, females get a pregnancy test, and that's it. That's the difference. We hike the same miles with the same weight in our packs. We have one manual for physical training, and our meal hall serves us the same food. Now, equality doesn't mean identical. And maybe that Marine Corps life isn't what you would like, or maybe for your daughters to experience.
But erasing gender barriers, they seldom have any basis in fact, opens up new opportunities for enrichment and purpose for people looking for one. None of these kinds of changes that have occurred in the United States or comparable ones here in Georgia just happen, least of all through benevolence. They happen because people make them happen. They, you, fight back against sexual harassment, and I'm proud that through the Gender Equality Council of the U.S. government has supported legislation here to fight such harassment. Change happens because people seek to undo gender discrimination for jobs, for promotion, equal pay for equal work. That's a big issue right now in the United States. Change happens because smart women find their way to succeed. And I look around and I see a bunch of smart women that I've dealt with here. Change happens because smart women find a way to succeed and because strong women help other women as mentors or by being examples or inspirations. Women like Tamar, like Nino Lamjaria, the public defender, Natya Mirjishvili, Deputy Minister of Internal Affairs, Nino Zavakhidze, who I saw, Chairwoman of the Georgian Farmers Association, hundreds, thousands of others among you and elsewhere in government, parliament, business, non-governmental organizations, cultural world, sports, other walks of life. What a terrific thing. And I'm really honored to be here with you. The United States strongly supports Georgia. We support this country's independence and the freedom and liberty of all of its people. We support measures to further equality, to increase access to justice and enhance educational opportunities for everyone, and to increase the number of women in leadership nationally, locally, in business, and every other way. We support the empowerment of women and girls to fully participate in and benefit from Georgia's democratic development. And I want to close with this empowerment point. I recently read an item written by an American Indian about his people's predicament in the United States. It's poignant for me. My grandparents were American Indians. He wrote, "We situate ourselves in a position of powerlessness. We Indians situate ourselves in a position of powerlessness. That powerlessness absolves us of our own complicity in how the world around us has been shaped." Think about that. Any feeling of powerlessness absolves us of our complicity in how the world around us has been shaped. This was a call for people, for women and for men, to abandon powerlessness and complicity, and instead to be empowered and to be complicit in shaping the world as it should be. That's what you're doing. That's what the Gender Equality Council does. That's what this gathering here is part of. It's a terrific thing. Your critical role will change this country, just as it's changed mine. Your example proves you belong where decisions are being made. Make good ones. Thank you for what you do toward a Georgia that's more successful, more prosperous for all of its citizens. Thank you very much.